დედოფლის ღაროში ნაციონალური მოძრაობის წევრის ლევან ბაღაშვილის ავტომანქანა დაიწვა, რასაც პოლიტიკური ბრალდებები მოხვა. დაზარალებული ბრალს ხელისუფლებას დევს ლევან ბაღაშვილის თქმით, ავტომანქანის დაწვამდე მისი მისამართით მუქარა ისმოდა. ქართული ოცნება კი მომხდარში პოლიტიკურ ოპონენტებს ადანაშაულებს და ამბობენ, რომ ეს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან მორიგი დადგმული სპექტაკლია. ამის ორ საათზე დედოფლის წყაროში თითქმის ორის ნახევრისთვის მოხდა, იყო აფეთქების ხმა ჩემ ეზოში, ასე ვთქვათ, ეზოს მიმდებარედ. რა დროსაც გავედი და ვნახე, რომ ავტომანქანას ეკიდა ცეცხლი, ოჯახთან ერთად მოახერხეთ ჩაქრობა, ნაწილობრივ დაიწვა მანქანა, სანამ სახანძრო და პოლიცია მოვიდოდა. რაც შეეხება ეჭვის საფუძველს, ორი წლის განმავლობაში, რაც მე არ მოუხარე, ქედი არ მოუდრიკე ღარიბაშვილებს და თამაზაშვილების კლანს, იმის მერე არის ბევრი მუქარა. დიდი ალბათობით სავარაუდოდ ეს მათი თარგმნილი სცენა შეიძლება იყოს. ლოგიკურად ვის ინტერესებში უნდა იყოს ბატონი პრემიერის რაიონში, თუნდაც ერთი კითხვის ნიშანი რომ დაიცვას. და კითხვის ნიშანი, მე მგონი, თავის თავს დაუცვეს და მოსახლეობა საკმაოდ კარგად იცის ამ კითხვებზე პასუხი და კონკრეტული პასუხები აქვს მოსახლეობას ამასთან დაკავშირებით.